Moutesrige Belixada infrastructura sa canalizatio sistema canate bebisgarishe darcheni ubani. Agnishnuli problemis moguarebas batum shimtiziris kuchazem horeblebits lebisgan malubashit hoen. Mosakleobas dres politikuri mozrobab at aburchulaze sahamts po halkistuis. Majorit arobis candidate ebisakartolos parliament shi nino tavala shulida. Achars umaklesab joshi malhas nakashize shirknen. Problemis identificerebis shemdek mati moguarebis ertobluv xebzeim shjeles. Kanalizacija, აუცილებელი პირველი რიგში. Გზის მოწესრიგება თავისა ადმირო ქვემა მოკდა ხაფეხების უყველა. ყველაფერი მოწესრიგებელია. შეგვჭამა თარგე ბაყაყებმა, კოღოებმა. ავტოტრანსპორტში მძღოლი ვარ, კი ბატონო. და რა პრობლემების წინაშე? რომელი პრობლემა ჩამოგითვალ? თუ გინდა ის რომ გაჩერებები გავაკეთეთ, იმ წვალა იმ ხალხმა გააკეთა და ვერ შეხვალ გაჩერებაზე, რომ საპატრულო ისე არ მუშაობს, როგორც საჭიროა. გზა ჩარტყამ გაროჩე მანქანასთან მოსპობდა დატევი მადგილზე საარჩევნოთ უნდა ვაკეთებდეთ ყველაფერამას რომ ხედავდეთ არ შეიძლება ისე გავაკეთოთ რომ გაკეთდეს ეს ყველაფერი თანმიმდევრულად ერთგან განსხვავებით ჩვენ ვთავაზობთ გაცილებით უფრო მარტივ გზას ეფექტურ გზას ოღონდ არა ინდივიდუალურად როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი არამედ ერთობლივი ძალით ჩვენ და ამომრჩეველი ჩვენ და თანაქალაქელები ჩვენ და ადგილობრივი მოსახლეობა ერთიანი ძალით რო ვიწყებდეთ ბრძოლას და მიყვებოდით ბოლომდე და არა ისე რომ მხოლოდ დაპირებები მივიდეთ ამომრჩეველთან და დაპირებების მიღმა არც არაფერი არ იყოს.